მოგესალმებით, ეს არის პოდკასტი აბრაკანი, რომელიც რაგის მოყოლებმა შექმნეთ რაგის მოყოლებისთვის. დღეს გვექნება რამდენიმე თემა, პირველი დიდი 10, შევეხებით ლეგიონერების თამაშს და ასევე კითხველების მოთხოვნით ვახსენეთ რაგბი ლიგის. კითხველების თუ მამუკამ ჩადო. ენერელის ფინალს შევეხებით, კი ბატონო. ხომ მთავარი თემა მაინც დიდი 10 იქნება და შენ თუ რამე მწვავე სიტყვი და მე გავიცინებ, კარგი ნახვევი გარანტირებული უკვე, ხო მე? კი, კი. კაი, დავიწყეთ. ესე მიდიოდა ჩვენ კვირა საღამოთ, შაბათ საღამო პოდკასტის შემდეგ კვირას არ ჩავწეროთო და მე არესმა და არმიამ ისეთი თამაში ჩაწერეს, რომ შუა ეთერიდან იწერებოდი, ვეჭო და ჩავწეროთო და რაკნეს ასეთი აბა მოყე. თამაში დასრულდა. აბა არის. არესის გამარჯვებით 52-51, ხო? ხო, რაკნეს და ეს გუნდი მოკეთ, რა ვიცი, ჩემი ბიჭები. შენი არის. ჩემი არისი. გამკიცემენ რა ყოველ ტურში, ყოველ თამაში. ძალიან მაგრები არიან ეხლა ტიპებმა, რამდენჯერ შემოატრიალეს თამაში. აბა დაკლებობაში ციკლერ 12 ქულას აგებდნენ, თითქოს გარდატეხა შეიტანა არმიამ და მაინც დაუტრიალეს იქ ბოლოს 3 ლულ დაუდეს ედიზეთ თან მაგარელოვის დადეს. ძალიან ზოგადად თამაში პირველ ტაიმი ისეთი მაგარი გამოვიდა, ორივე გუნდმა ითამაშა, აი ღიად იყვნენ და თამაშობდნენ და რაღაცა დაცვას თითქოს ნაკლები ყურადღება ექცეოდა, იმიტომ რომ შეტევაზე იყვნენ ორიენტირებული, უბრალოდ ენერგია მარტო შეტევაზე ყოფნიდათ რაღაცა, ეგრე გამოჩნდა რა და ძალიან კარგი ლელოები დაიდო. არმიას პირველი ორი ლელო ნამდვილად მახსოვს და ძალიან კარგი ლელოები იყო, არესის ლელოებიც ფანტასტიური იყო და ნამდვილი ლაღი და კარგი თამაში წავიდა და აუ შესაძლებია რა მეტი რა უნდა თქვა, იმედია კიდე ესეთ ბერ თამაშს ნახავ. პირველ თავში როგორ თამაში იყო იცი? როცა როველიმე გუდმა რამე შეცდომა დაუშვა იქ რესტარტივე რა იყო რაღაცა, ეგრე იჯებოდნენ. და ისაჯა ეგრე. ანუ ისე სიჯებოდა ესე ის და მაგრამ თავარი ხელშეწყობი ამ ყველაფრის. ალბათ თუ იხდები რა იყო თავარი ხელშეწყობი. ქუთაისური სული არა. არა, არა. შერკინება იყო მარტო ერთი. აჰო, შერკინება იყო ერთი. ანუ ესე იგი, რამდენჯერ უნდა დადასტურდეს ეს მარტო დუელზე კი არა, აი ეს ამდე ინგლისი რო იყო ნახევარფინალი თუ კოსო 2018 წელს. რამდენი თავის გახსნება შემილია რო ულდრაგბეთ ასუყურეს, მაინტერესებს. აი რამდენჯერ უნდა დადასტურდეს რო ეს შერკინება არის სახადია, ჭირი არის ჩოვლებრივი რაგბის რა, აი რაღაცა მარაზმი, რომელიც მოსაშორებელია, რადგან ყოველ შემთხვევაში თუ პირვეხაზებს ავის ეხა, მაინც და მაინც მაგ ხალხის მუშაო დარჩენა არ გვინდა, ხო? იყოს კოტა რო სხვა განაცაში ყავდეს 6 რაღაცა ჩაბუტკუნებული, ხო, მომგვალებული ისეთი ბიჭი, ხო, ანუ ზომაწონა დააწესე პირობა, რომ აი ესეთი 6 კაცი უნდა ყავდეს და იყო მოედანზე. აუცილებლად იყოს 3 ეთ მოედანზე, უნდა იყოს 3 ეგეთი. კი, გეთახობ იმაში, რომ ეს შერკინების სიმცირე უფრო ლაღს ხდის თამაშს და მრაშვება იცი კიდე რომ რაც უფრო მაღალი ტემპია მოთამაშეების მით უფრო ღლის და მერე სივრცეებიც და რჩება ბოჭო უფრო ფუჭდება რაც უფრო დაღლილი ხარ და რაც უფრო მაღალ ტემპში თამაშობ კი მაგრამ მე პირადად მაინც ეს შერკინებამ სიამუნებს ხოლმე ყურება აი მიწოლა და ეს მაგრამ ეგეთი უკვე დღევანდელ წესებში ძალიან იშვიათად არი რა რეალურად აი აფრიკა თუ გააკეთებს ან ძალიან ძალიან იშვიათად ხდება ეგეთი რაღაცა და მაგაზე გაუქმებას არა პრობლემა მიწოლაზე კი არ არის პრობლემა მაგის მოწყობაზე იხარშება არანორმალურად დიდი დრო კი და მაგეთ აი ის წესები რაც საქართველოში დაიგეგმა შერკინება მაქსიმალურად შემცირებულია და აი მეორეჯერ ვეღარ დაგეგმა მე თავისუფალი გეძლევა აი ეგეთი წესები მომწონს მეც და ჩვენ საფსაჯო კოლეგიას ყოჩაღრო ესეთ წესები დანერგეს იმიტომ რომ გააჩქარა აშკარა და ეხლა პირველ ტაიმში აქვს სტანდარტული წესებით ბევრად მეც შერკინება დაინიშნებოდა იმიტომ იყო იქ რაღაცა ალალები და რაღაც ეგეთები გათამაშებები რა. ხო და ნუ მოკეთე 3-ში შევეხოთ რომ ანუ ამანაც შეუწო ხელი იმ პირველ ტაიმში მაგარ თამაშს რომ რაღაცა ერთ მოხდა ისე რომ ხოგონები ანუ მაგად უტევდა რა ორივე გუნდი და ანუ ბურთი არ დავარდნიათ ანუ ხო ხდები. თან აი თავიდან რო უყურებდი არის კი აი გზელი პასები და რაღაცა უტევდა მაგრამ შეცდომები ქონდათ ანუ უკანოვარდებოდა ბურთი რაღაცა არასწორი პასი მიდიოდა და რაღაცა მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში იმდენად ეს ორიენტირებული იყვნენ თამაშებზე და რაღაცა გამოვიდა თამაში რა შეიქმნა რა და როგორც გულშემატკივარს ხა ძალიან მესიამონდა ეს და რა შევჭდი კიდე იცი არის მოკეთო ხო ბერლოვები გაუშვეს და ცია იყო თამაშები სადაც გაუშვეს ბერლოვები ხო მაგრამ უკვე ისე არის თვითონაც უკვე თავდაჯერებულები ხა რო აი თვითონ ეს დაბიდებ მე ორს დაგიდებ ხა ზერაგვის ის რო არის პრინციპი რა ზერაგუნდებს აქვთ ეგრო არა ზერაგუნდებს არა ეგ ქონდა იმას რა ქვია 2000 წლების კურსზე იდეს რა მაქო უდა ისე რო კარტი ბატონო კაი არა მაგას მართლა ეგრე ქონდათ რომ უეჭველიცოდნენ რომ რაც არ უნდა გატეხილიყვნენ და ლელო გაიშვათ უეჭველი მეცდებდნენ და შესაბამისადაც არის რა ლეგენდარული გუნდი ხო არმიაც აყვა არმიაც შევაქოთ აუცილებლად კი ძალიან კარგად ითამაშეს განსაკუთრებით რაღაცა მომენტები პირველ ტაიმში
ჩვენთვის რომ თავიდან ხო არის გავიდა ერთი 9 ქულით რაღაც წინ და აი გარდატეხეს და აი ქრო წინ წავიდნენ ეგ მონაკვეთი ძალიან კარგად ითამაშა და არ გამოეთიშნა თამაშს და პირიქით თავისი ძალა შემოგთავაზა და 9 ნომერმა კარგად ითამაშა კაპიტანმა და მან აუცილებლად გამოყოთ არმიაში 12 ნომერი ბარბაკაძე 18 წლის მორაგბეა 18 წლის ნაკრებში გემახსოვრებათ ალბათ მაგარი ბიჭია რა ძალიან თავად შევეთქვეს ისეთი ბიჭია რომელსაც დაწუდებულა მალე ნაკრებშიც და ადგამენ თვალს დიდი იმედი მაქვს კი იმიტომ რომ მასიურია ფიზიკურად ძალიან დიდია 18 წლამდე ეს დონეზე ისეთი აგრესიული იყო აქაც არაკლებს და რაც თავარია ერთი იარაღის მოთამაში არ არის ლელო რომელიც დადო ისეთი კარგი ლაღი მოძრაობით შეცურდა რომ ძალიან კარგი სანახავი იყო და იმედია ყველანაირად განვითარდება რა დახა 20 წლამდელების სათამაშო აქვს და ალბათ 18 წლამდელების სათამაშო აქვს ახლა ნუ აჰა 18 წლამდელების სათამაშო აქვს ჯერ კიდე და მე წავას არა კაისარო ანუ თან მაგას გქონდა წოლის პრობლემა რა აშკარად ძალიან დიდი გიპით იყო B6-ზეც და იმასაც რა ქვია აფრიკის ტურნეზეც კარგად თამაშობდა ხა ბიქოდა მაგრამ ეხა დაუგდია ეს მაგარ ფორმაში და მაგარ უკვე ფიზიკურად იქ თავს დაუდო ძალმაგარი შეცურები ანუ არსენალ უკათამაშებს სხვა პასი შეუნებად შეული ანუ და ხა შენ კაპტოპიანსო შეიძლება მოგიტავს მორაგბემ სამონი რომელიც ხა სიცაფეზე წავიდე მაგასეთ ტიპზე რომ ბურთი გადის და შენ არის ეს ტიპი დაგატყავს პასი ვიღაცას შეუბნებს პასი იტერ ვიღაცას შეიტავს შეიყვანს ფეხ შეგიცურებს თუ რას იზამს მრავალფეროვნება ეს არა ასეთი ტიპი თან მაგალითად მე 90-მდე უეჭველი არის ხო უდე ხა აფხილ ტიპი რომ მოდის და არის ცირას იზამს ხო გუნც მიცემს ძალ დიდ უპირატესობას ხო და იმედია ხა განვითარდება ისე როგორც ჩვენ ვხედავთ რა მის განვითარებას თორე ხო და ხო ვარჯიშობს ეთყობა და უცელი აღარ აქვს არა ეხა რასაც ეხა ამ თამაში უყურეთ ძალიან კარგი არის და წინა თამაში თავშთანაც კარგი იყო ზოგადად ანუ არმიას ხაში ყავს ახალგაზრდა კარგი ბიჭები კეშევაოს ბიჭია სესიაშვილის მაგარი ბიჭია და ამ ცენტრი ფრთის პოზიციებზე ძალიან კარგად გამოიკეშელავა ამ წინა თამაშებში არმიაში ის იყო რა ქვია ზოგადად ეს საუკეთესო თამაში იყო ძალიან ისეთი გუიენა მოხერხებული მოთამაშია. ხო და მებრძოლი და აი სუ იქ არის სადაც უნდა იყოს. აი გავღო კარგი აქვს და ან აი ეგ მომწოს რომ ხაზში თან ყველა არმიას გაძლია გენი რამდენიც ვიცი ბავშვობიდან ერთად მოდიან და რაღაცა ეს რამდენი кай ხაზის მოთამაშია ერთ კუჩინე რა ვიცი არა. ხო ანუ ეხა არმია როცა მეტად მაგად იყვენ ეხა ასე რამდენი მაგად ახალ გაზდა მაშინ არ დაუძიათ ეხა გაზარდეს ყოჩახ შევაკოთ. ხო თან ერთი თაობა ესე და რამდენი მიაწოდეს ნაკრებს ახალ გაზდურს იმედია დიცაც მიაწოდებენ და თავარი აქ ის არის რო ეს იმედია რაღაც ერთი გავარდნა არ არის და ხო აი რაღაც პერიოდულა წამოვა რა არმიაში кай ბიჭები იმიტომ ხა ეს არმია აქედან გავარდნას აშკარად არაპირებს ხო რა თქმა უნდა დიდხანს დარჩებიან და ნუ მუსურთ ყოველ შემთხვევაში და დაჭirdებათ ახალგაზრდა кай მოთამაშები არესში მინდა გამოყო მაჩალაძე რომელმაც აი რა ბურთის მიიღო ყველაფერი წაიღო ლელო დადო და ნუ რაღაც აგუნში გამორჩეულიყო რამდენიმე სხვა მოთამაშთან ერთადაც მაგრამ ნუ მართლა უკაპიტნა რა თავის გუნდს და ზოგადად სეზონს ძალიან კარგს ატარებს კი და თამაშს მე რაჩალნ თქვა რომ მიზანი არისო რომ ქუთაისური ფინალი იყოსო. ოხ რა თქმა უნდა ხო. ხო. შეკი გაგიხარდება ხა ქუთაისური. ნახო ნახო. იმედია ქუთაისური ფინალს აჭალავდე არ ჩაატარე. აი ხო მაგის თქვა მინდოდა რომ ეს უაზრო წესი როა აქვს რა ქვია გეგონება ის კონდეს და თვითონი ფინალი ყოველ ჯერზე აჭალავდე როა. ხო ახ რუსთავი ბათუმის ფინალი როა იმაში აჭალავდე. რა ეზარება ალბათ. კავშირი ფული ფული შემოდის თუ რა აი რატომდა ჩაატარა რუსთავი ბათუმის ფინალი აჭალავდე აი ფული მოვიდა ფული დაიწერა აი კომერციულად იყო მომგები არა პიტაპები თქვი იმიტომ რომ თბილისურ გუნდებს შეუწყო ხელი რა თქმა უნდა თქვა რატომ უნდა იყოს ფინალი იყოს როცა არ არის ესეთი კომერციული ინტერესი ხო ფინალიდან გამომდინარე იყოს ვინც არის პირველზე ვინც გავა ის იყოს ფინალი როგორც არის ხო სუპერ აქშია სტადიონი თუ აკმაყოფილებს შესაბამისად საწაო რა თქვია დიდაჩი როარი აკმაყოფილებს ხო ხო ნუ სადარაკოფილებსში მაგალითად ალბათ ტაოში არის ხო ბათუმში აკმაყოფილებს ბათუმი ქუთაისი რუსთავშიც ხო რუსთავის ეს სტადიონი მოსულა აშკარად ყველას ვერ ხსენებ. სხვა რა ვიცი რომ. ხო, ყაზბეგს დემას არ აქვს რა. ის ირჩევს და ხო. ყაზბეგი თუ გავა პირველზე კი ბატონო ითამაშო ავჭალაძე. ხო, ავჭალაძე თამაშობ. კი, ხო, ეგ არის რა, თუ აკმაყოფილებს რაღაცა. ანუ არ არის ეხა ავჭალა ბევრად მაღალი დონის სტადიონი ვიდრე აიას ქუთაის სტადიონი. არა, ბაპი, აიას სტადიონი ჯობია. ბატონის ხო და ჯობია აიას. მე ზეთახმები რომ რაღაცა ის ცოტა უნდა გაიტანო რაგბი დასავლეთში, სადაც არის რეგიონს გარეთ და თუ მართლა. არა, კაცო ეს გატანა, ეს არის გამარჯვებულს მიეცი თავის. კი ბატონო, ხო, მაგრამ უნდა გაიტანო ეს ხო გატანეს ერთ-ერთი ფორმა რომ ცოტა დივერსიფიკაცია მოახდინო და სადაც რაღაცა შეუწყო იმ გუნდს დაუფასო გარჯა და მიცე თამაში თბილისის ქალაქ გარეთ რა იმიტომ თან ხა ბევრად მეტი გულშემატკივარი მოვა ალბათ პატარა რაღაც გარემო და ზეში რა თქმა უნდა
ეხა აია იმაზე რა ქვია არ ეს ქუთაში რომ ბერად მეტი მაყურებელი მივიდრე აუჭალაზე ხო რა თქმა უნდა თქმა ხო აი მოუჩით ეს თამაში კიდე აიაზე გადავიდეთ არა აიაზე ბოლოს ვქვათ ბოლოს იყო დავიწყო პირველ ტურით ლელო მოიგო პირველ თამაში ლელო მოიგო პირველ თამაში და ერთ-ერთი ამის მიზანი ის იყო რომ შავილომიდან დაემატა მოდი 5-4 თამაში იყო განსაკუთრებით ეგ ძალიან შეიტყო იმიტომ რომ ეხა იქ ხუროშვილი იყო 9-ზე მეტრეველი იყო 12-ზე მეტრეველმა ერთი 4-5 ჯერ ისეთი ბურთი წაიღო რომ ვერ გააჩერეს ფაქტობრივად რა და ხა ეგეთი დომინანტი რო ხარ ანუ მეტრეველთან მანამდეც ესე იყო და ხა შავილომის სკოლა გამოვლილი ასე თქვა და ვარჯიშები გამოვლილი უკვე კიდე უფრო მეტად შეეტყო რა სხვაობა და კიდე ვინ აფციაური იყო ფთაზე ხანიაშვილი შემოვიდა და ანუ ეს ხუთი მოთამაშე უკვე ამინს ქმნის რა სხვა შეიძლება მაგას ვერ ხვდები კიდე ცოტა რატო აქვს ეს ლელოს დაბლოკილია ლეგიონერებზე და რატო არავინარ ჩამოყავს იმიტომ რომ აი 2-3 კაი მოთამაშე და შენი გუნდის თამაში მთლიანად იცვლება რა და შავილომის მოთამაშეები ყავს წელწადში 4-ჯერ და მე გუნდი პლეიოფში ვერ ათამაშებ და პლეიოფში ვერ ათამაშებ და თუ რაღაცა ჩემპიონობას შენი გუნდის ხარეს გასდაგინა მე აბსოლუტურად ვეთანხმები იმას რომ ლელოს აკადემიაში ძალიან დიდი ის აქვს ენერგია ჩადებული მაგრამ გეხმარება რა თამაშის ხარეს გასდაში ეს უცხო ლეგიონერები იმიტომ რომ ყველა სხვა დიდი ათის თამაშზე ლეგიონერები იყვნენ ყველგან წამყვანები გინდა რუსთავი აიღე გინდა ტაო აიღე ანუ ყველგან ესე წამყვანი მოთამაშეები არის რა აიაშიც ეს ბატერე რენგარო თამაშობს და ქუთაიში 7 ნომერმა ფანტასტიკურად ითამაშა და ხა პიტერსი მე მგონი ესე ვიცი რომ შარშა ნაპირებდნენ თვალსები და გადააგდო არ ჩამოვიდა ფიჩალი ხო ანუ რაღაც ანუ რაღაცა მოხდა აეროპორტში დაიკარგა დიღვის აერი არ მოეწოდა არა არა აეროპორტში დაიკარგაო თუ რაღაცა მოხდა გადააგდეს თუ რაღაცა მოხდა ხო არ ვიცი იმედია მიადგებიან ხა იმიტომ რა ვიცი მე არა რა ისეთ ბიუჯეტზე საუბარი რომ ერთ ორი ლეგიონერ ვერ ჩამოიყო ისეთ პოზიციაზე მაგრამ მე მგონი რაღაც ლეოს პოლიტიკა ისეთი აქვს რომ რაღაცა ბეშთავში რჩება რომ შეიძლება რაღაცა ზოგავდა შეიძლება არც აქვს შეიძლება არც აქვს ხო და ანუ ეგ ეგ ხო სამ ფინანსებში არ შეიძლება თქვი საქმელი რა ხო ნელი საქმელი მაგრამ ცოტა მეკურსო ყველა გუნი ახერხებს ერთი ორი ლეგიონერ ჩამოყანას ალბათ და ესენი ვერა იმის გათვალისწინებით რომ აი სკოლა აქვს და შეგლია ყოველს რაღაცა ისეთ მოთამაშეს ყოველსაც ვისაც სადაც ვერ მოიყვან შენი სკოლიდან შეავს სკოლა კი აქვს მაგრამ დღესაც წავთ ხო მოედანს გამოსული მოთამაშეები ხო ესე იგი საერთოდ მარტო 20 წელს მიჭევით ერთ თამაში ხო და შეავსე რა ეს ერთი ორი კაცი შევედაგეხმარება ხო და ეს მათი პოლიტიკაა და ხა რა თქმა უნდა მაგაც უნდა გადაწყვეტ კი და ანუ შედეგიცაც ეთყობა რომ თქვა რაღაცა ეს ახალგაზრდა მოთამაშეები ნაკრებებში უყავთ და ამ შემდეგ მაგრამ ნუ დიდი ათი აგერ ამდენი წელი აღარ მოიგეს მე ვხედავდი იმისა რომ ხან ახლა ბზონის უნარიან გუნდი ყავთ კი ამ მოგეთ აქ რა თქმა უნდა ეს კრიტიკული იყო ეს მოთამაშეები შავილომიდან ეგრევე ძალიან დიდი გავლენა მოახდინეს და ნუ ახლა ის შერას თუ ახსენე ხო მეტრეველზე ხო ის 4-5 წაღებაა თამაში კი, იქ ერთხელ დაგატყა, უჯი დაგატყა, იქ მეტოქე ეს თქვა, დაიზმენდა ცოტა, ხო, რაღაც ასე დარწმუნომი იყო და ესა რა თამაში მას ეკეთება, ხო, 1-2 მომენტებით. ზოგადად ბევრი ხამრის მოთამაშე დაიმტრა, ეგ მახსოვს, მაგ თამაში თავიდანვე შეცვალეს და ალბათ აი ასე თქვა მეტრეველის დარწმას მე კაფციაო რაღაცა ესეთი რა ცოტა უკეთ მომზადებულ მოთამაშეებს რო ეტაკები ვიდრე შენ ხარ უკვე სხვაობა იგრძნობა რა მანდ რა. მაგრამ ნუ თამაშის საუკეთესო მომენტი ის იყო სპანდერაშვილის საუკეთესო მოთამაშე დასახელება, ეგ ძალიან გამიკვირდა და სიმართლე ხრა ბოლო 10 წუთი იყო შემოსული და რით გადაანუ ლელო კიდადო და არ უთავაშია სულად კარგად ითავაშა მაგრამ მე პირადად სხვას ვიცოდი არ ვიცი ხო რა თქმა უნდა კაი შემდეგ იყო შაბათს იყო თამაში ყოჩები ბათუმი ნუ ორი ისეთი გუნდი რა ჩვენ ვარ უყარვართ ხო ის რო ქონია რა ქვია ისტორია გვაქვს ასე თქვა ბათუმს ხო მე ხა არ მიყურები ამ თამაშისთვის მაგრამ ეს ცოტა გადახოვებით ნახე და კარგს ვერაფერს ვერ ვიტყვი და შენ უყურე და შენ ისაუბრე თამაში რა თქმა უნდა არისო ხა არც ერთი გუნდი არ არის კარგ მდგომარეობაში და ნუ საბოლოო თუ რა ბათუმმა რაღაცნაირად მოახერხა და წააგო რა იგებდნენ მაგრამ ბოლოში დაიმსახურა ყოჩება გეტყვი რატო რა დაიმსახურა იმიტომ რომ გეგენა მოყავს რა ძალიან მაგარი მოთამაშია რა ვიცი ხა დიდაჩი ყოჩები ორი საყვალი მოთამაშე ყავდა სულ დიდაჩი რა გიორგი აბრამიძე და გეგენავა იმიტომ რომ ხა აი როგორ თქვა იცი მოთამაშე აი ეგეთი ყისფათა ტიპები, აი რა ვიცი რა, როგორ გულიცხდება ის რომ მაგათ აკრები ითამაშეს. მე რაც მახსოვს, გეგენა ვარის უ რაღაცა ხიპიანი არაფორმაში. შენ არ გახსოვს ძველი? ხო, ან მე რაც მახსოვს, ან მაგას გეუბნები, მაგრამ აი რასაც შენ იძახი, მაგას სულ ხედავდი რა და მეც სულ გულიმწყდებოდა რომ მეთქი რანაირად ვერ ითამაშა ამას რა და აუ ტალანტი. თან გეგენა ვარ, 7 კაცას თამაშობდა ძალიან მაგას, 7 კაცას ნაკრებსაც. აბრამიძის ახალ მაგათ 7 კაცა არ უთამაშია რა მაღალ დონეზე. აი რა ვიცი ხა შეო მომიყოლია პოდკასტი, არ ვიცი, მაგრამ გავიმეორებ, აი მე მახსოვს 2009 წელს შეპოვეჩი ყოჩებში, თუ აჭარბებდე უნაფუსო იყო, აი პირდაპირ გაგივითვაფო. აი რამდენი ბუთს მიიღებდა იმ ნელოსდებდა.
აი არ ვაჭარებ, აი ბუთს მიიღებ და ლელოს დებდა. არ გქონდა მშობა ის რაღაც გვერდზე იქეთ, რავი შუაში. ხელს ვერ კიდებდნენ. რაღაც აქვს საოცარიალოს რა, ხო და დააკლო რა, ლათუნდა თქვა, ხო და თვითონ დააკლო იმას, რომ ნაკლები არ ითამაშა, ხო. როგორ შეიძლება მაგას არ ითამაშა ნაკლები, აი ეგეთი იჭერ მოთამაშეს. აი ხა, ხო, შემოვიდა ტიპი, ორჯერ მიიღო ბურთი, ორჯერ ისეთი რაღაც გააკეთა, რომ შემოატრიალა რა. აი მაგ მომენტს ნახავ პირდები, იმიტომ რომ წინა წლებშიც მახსოვს ეგეთი მომენტები მის გარდა, რომ შემოვიდა და რაღაცა ისეთ და არტყავდა ან ისე წავიდო და ან ისე ამოაგდებდა რომ ეგრე მართლა მომენტს ქნის რა და ნუ თან თავისი ღიპით და მაგარია ასიზამ რა ყოველს თავისი პლუსი და მინუსი აქვს და დიჭი ხო ანუ მიჭი ახლა მე გეუბნები ხო რომ წელი იყო აი ორი წელი თუ ეს ისი ოჩებოჩი მე ხარ ვიტყვი მოთამაშეს მოგეთე კოჩები ეთამაშები ეთ გულს ამ გულს ყავს ფთაზე ესე იგი ნუ ახალგაზრდა რაღაც 20-30 წლის ბიჭი ახალგაზრდა ნაკებში დათამაშები რაღაცა რომ აი ტიპი არის ტალანტი რა ხო ხო ტალანტი ახლა რა შეიძლება გაჭარულება რა ყოველში აი პერსპექტიული რაღაც ახალგაზრდა რაღაცა რომ უჩვენებია რა კარგი თამაშები რაღაცა და აი ერთი ისეთი შეუსრულა აი რავი ისეთი დასვა აი ხო ზღა ისეთი ლუდო ხო ანუ ხა ნუ არა სათქოდათ ხო იმიტომ კი რომ ხა ეს ახალგაზრდა სპორტია და ვიღაცა ვიღაცა აჯობებს ხო ანუ ხდება შევა ვიღაცა გეგენავს ზაჯობა ხო ასისრულელია ხო ანუ მაგრამ კონკრეტულ მომენტში გეუბნები მე რას გეუბნები მის რითი აჯობა იცი აი ამ მოხერხებით აი იცი ზუსტად როგორ შევიდეს აი იცი როგორ დააბოლოს თამაში ესმის ხო თამაში აი ეს მაგარი ნიჭიერია რა აი რაღაცა ნუ არ შემილია რა რა უშო და ამიტომ ამ თამაში აი სალაპარაკო არის მარტო მაგაზე ესე ვიტყვი რა იმიტომ რომ სხვა იკაი არაფერი არ მოხდა ერთმანეთში თოდა იმედია უბრალოდ ეგეთი სპორტსმენები ეგეთი განიავებული ნიჭი აღარ იქნება რა იმიტომ რომ მართლა ხა აშკარად ეთყობა ხ მე არ მახსოვს ესეთი მაგარი გეგენავა როგორ შენ გახსოვს ეგ ყველაფერი დაღლელოსდება თან შედარებით უკეთ ფორმაში მახსოვს რა თქმა უნდა მაგრამ ეხაც მართლა ეთყობა და გული გწყდება რომ ხა ესეთი სპორტსმენ შეუძლია ხო და ხო სხვა მინდოდა ხა აი ხო არის და ხა ტიპები და ვიღაცები შობ ნათესები გამოხდება რაღაცა რომ აი ახალგაზრდა პერსპექტივა მოგები რომ აი ბიჭო ხა თუ ამბიცია გაქვს რომ მაგარი ხარ უკვე 20 21 20 წლის ბიჭმაც ხო იგივე თუ შენ ამბიციოს ხო უნდა აჯობო რა ძმაო ხა აი კაცი შემოვიდა 40 წლის კაცი და ეგრევე გავლენა მოახდინა ეს კიდე ხა როგორია მეც ხა ეს რო იყოს გეტყვი როგორია მეც ხა ეს რო იყოს კიდე თქვა მეორე ხაზელია რაღაცა ბურჯი ხო იტყვი რომ შევა შევიდეს მართლა 38 წლის მეორე ხაზელი და იმ გამოცდილებით ახ დიდი მოძრაობა რა საჭირო მაგრამ იქ გოლებში მუშაოს როგორ საჭირო ეგ არ გამიკვირდება მაგრამ ხა 40 წლის მოთამაშება არ უნდა გაჯობო ახალგაზრდა და ფინტი და მოხერხებულობა და ეს არის ხო ხა 40 წლის კაცს არ უნდა დააჩაგვნო თავი და ამიტომ ვისურვებდი რომ ეს ახალგაზრდა მეტი მოინდომონდა მიბაძონ თუნდაც და დააკვირდნენ როგორ თამაშობს გეგენავა და რა თქმა უნდა ხა ესე ყურებით ვერ ისწავლე ადამიანები ხო რაც კაია გადმოიღონ და იქნებ ცადონ ან მაგასო ვიცი რომ ხო სპორტსმენი ხა არა დასამალი ხა ხო ანუ რო შეხედავ არ გარგავს ათლეტს და დღეს სტუატორი რა თქმა უნდა აქვს ხა მასში 7 კაცა ნაკრებში ნემაში იყო ფორმაში და ნათამაშები აჰა. არა, ნუ გუნცაც ეთყობა რა არის, ცი ეთყო თვითონ ვერ მიდის, იმიტომ რომ გუნცაც არავინ არ ყავს და არ ყავს ხოლმე შეცვალოს. შეცვალოს და ნუ შეცვალს მაინც შემოდის და შეუძლია რაღაც 20 წუთი ითამაშოს, რომ რაღაცა სარგებლო. ნუ მაგარი ბიჭია რა ძარ და კიდე ერთხი ვიტყვი რომ რა ვიცი ხა, ესე ტალანტი ჩემი აზრით. შევა დაიბადოს 10-20 წელიწადში ერთხელ. ხო ზე ხა და როცა 10 წელიწადში ერთხელ ესე ტალანტი იბადება და ნიავდება ეს ნიჭი, ძალიან დასანანია. გეუბნები ხა რა ვიცი გრუზელანდიელი ყოფილიყო, იქნებოდა რა მინეს კალდერია რა, შეუ უფრო მაგარი ყოფილიყო რა. ხო, დასანანია. ნამდვილად სხვა თამაშზე გადავიდე სანამ ვიტირე ალბათ ეგეთი განევებული ნიჭები ძალიან ნერვებს მიშლის აი ეხარები თუ ტაოზე ისაუბრებ მე ტავარ მოყურებ ტაოზე ვისაუბროთ ხო და დაავ მოგეც დაიწყო ყაზბი გჯობდა თავიდან მე გარდატეხეს ოლები ააგორეს როგორც ფინალი მოგეც ხო ის არმიასთან მე შეკინე მამუშავეს და რაღაცა ეგრე მიჩეჩვის მოჩეჩვი და ბოლოში კიდე გაუჭიდათ მაგრამ ნუ ზაბოჯა მოიგეს და ხა 12 ქულით მოიგეს კონ ხო ხო დამაჯებათ მოიგეს იქ ბოლოს ზონაშიც ხო ბოლოს ქულაც ხო რაც მომენტში 16 კულით მოგე 54 შკინინი დგა აძე რა ძალიან გამიკურნა არ ყავს 10 თუ არა არის ხო გეუნდა ხა შკინი 50 აი რაც გეგინაოსტება რო გავაგძლოთ ხო ხა ბიჭო ანუ ჯობია რა ტიპებს უაზე ხარ ანუ 50 წის კაცი ყველაზე სპორტული და ესეთი არის მომენტაზე რამდენჯერაც უყურე რა ხა შკინი სხვა კატეგორია შკინი აუ სპორტსმენი ტიპია და ისა ხო ხდები ანუ შკინი არის როგორ ვიტყვიცი ჩემთვის არის შიდა ჩემპიონატის სიმბოლო აჰა ხდები ანუ იმიტომ რომ ისიც აუ სათამაშები დიდი ათი ხულიგანს პირველ ლიგაში ჩაყვა რამდენიმე წელი. მოკეთე აი სუფთა ტიპი არის, დიდი ათი სიმბოლო, აი რაღაცა მე რო რაღაც ლოგოს ხატავდი, შკინის გამოფსახავდი რა. მივახატავდი, სადმე აუცილებლად დიდი ათის ლოგოზე, იმიტომ რომ შკინის გადახტარ დავაწებული. ხო ანუ ადამიანი რომელიც შიდა ჩემპიონი და რა თქმა უნდა ბისკარეს აბშვენებს ირლანდიასთან ისლელო. კი. ხვდები ანუ ნაკრები საფს ნათამაშები. ნაკრები ეგეთ მაღალ დონეზე თოლ და არა აქვს ნათამაშები როგორც საცად ბია. ახლა ნაკრები სან ნაკრები. ანუ უბრალოდ რას
ვიძახი, იცი რომ დიდი პერიოდი ნაკრებში არ აქვს ნათამაშები. ანუ რა პერიოდულად იყო ხოლმე რა. სოფლიოზე იყო და ლელოდადო და შემაყარა მეピრადად რაგბი რა, მაგლელომდან დაიწყო ესე. მანამდე უბრალოდ უყურებდი და რაღაცა ვერ ყვეოდი ნელა რაგბიში და მაგის მერე ის შემიყვარდა რა. ხო და ანუ ჩემთვის გარდა იმისა რომ ძალიან მაგარი მოთამაშე, ანუ ეს სიყვარული მაკავშირებს რამაც რაგბი შემიყვარა და ეგეთი ხა არ ყოფილა რა, ანუ ნაკრებში დიდი და გზელვადიანი კარიერა და ბევრი კეპი და რაღაცა არ მოხვეჭა სტაბილურად არ უთამაშე, რაც მე უყურებ ნაკრებში ხანდახან მოდიოდა ხოლმე და ნუ დიდაჩი და შიდა რაგბიში უკვე ხო ლეგენდა, აი ჩემთვის აი კლასიკური ასე თქვი, ანუ როგორც ლეგენდობარი პირობითი ცნება, ხო ანუ რაღაცა შეიძლება იყოს ლეგენდა მსოფლიო მასშტაბის შიდა რაგბის თემაში, შკინინი ერთი შოუს ლეგენდა. ანუ არის, აი რა ვთქვი, უნდა აი მართლა როგორს მივახატავდი ან რაღაცა რა. თან სამაგალითო ტიპია როგორც სპორტსმენი, ფორტები, აი როგორც ადამიანი, რომელსაც რაც თავი მიუძღლა. ეგ ჩემთა კუჩაზე ადი ჩადის ხოლმე და რო უყურებ ისეთ მაგარ ფორმაშია, ისეთი გამომშრალია კუნთები რაღაცა, აი რო აი ხიპიანი რო დარბის რომელიღაცა ფთის მოთამაში, რომელიც მართლა ნიჭიერი არის და ერთი ყავდა ესეთი. მე დაშენს ორივე ზა მოგწონ და ფთას. ქავთარაძე. ხო, ქავთარაძე, აი ეგეთი ნიჭიერი მოთამაშე და ნუ ხიპის დაივი დარბო და პირველ ხაში იყო გადასაყვანილი. ანუ თან ახლა ეგ მაგარი ნიჭიერი მოთამაშე იყო, მაგას კარგი არ აღო ქონდა რა და ცოტა რა ვიცი რა. ხო რა მექენი ხო გააძრიე ფეხი არ ვიცი. ხო ტაო მოკეთ შეიძლებაც დაიწყო ესე ვთქვა. ორი თამაში მოიგეს. ეხა მაგას მიყოლებით ავს სახის თამაში სულ ვიტრო მე ამიდი ფუშტება. ზუსტად ეხა ის დროა როცა მათ უნდა გაწურონ რა ეს ქულები. ხო და სხვა შორის უკვე 8 ქულა აქვს დაგროვებული, ან ორი თამაში მოიგეს და მე-7 ადგილზე არიან. ეხა არ არის იდეალური გამოსავალი, მაგრამ საკმაოდ კარგი სტარტი არის მასთვის მაინც რა. ხა 4 თამაში რო 2-ს მოიგებ და 2-ს წააგებ, ტაოსთვის ალბათ ძალიან კაი დასწესად უნდა შეჭოთო. კი, თუ შეიძლება თუ. მეთი ქონდათ ალბათ არმიესთან ქონდათ ის მეორდავი ჩავარდა. ხო, დადარჩენ. თორე მაგ თამაშს იგებდნენ პრინციპში, თან დამაჯერებლად იგებდნენ თავიდან, მაგრამ არმია შემოტრიო. კაი და ბოლო თამაში აია ხარები, აია მოკეთ რაღაცა არ მომეწონა. აა არც არ ზოგადად თამაში იყო, ანუ ცია თავში შეიძლება კარგი იყო არია. მე ველოდი რომ მეთქი დღეს სახს საერთოდ იფრენები მეთქი, იმიტომ რომ ყავდა ნიკოლაძე ვიღაცები დამატებული. ხო, ტემპიც დაბალი იყო რაღაცა ბევრი შეცდომები. ერთი კიდე ისე რომ მოედანი იყო ძალიან სუ დღეში. იმედი ხა გამოასწორებე, იმიტომ რომ სუ იმასშები ხოლმე რომ რაღაცა 1000-ზე მინდა რომ ქუთაისში ატარდეს თამაში ბათუმში თელა. იქნება მეგონი პოლადიასთან. ხო, მე ეგრე გავიგე ხა. ამ მოედანზე თუ ჩატარდა არ გამიხარდება, ანუ გამოსასწორებელია გამიგე. არა, ეგენი როცა ქუთაისში ხო თამაში, იქ ორი თვე თუ რაღაცა ასვენები და ერთი თვე მინდოს. ხო, თან ბათხო დასვენება დეკემბერში მაშინ დიდაჩი, იანვარში და ანუ გადანახული იქნება რა სტადიონი. ხო, ნუ რუსთავში უკანა სამოლი ყავდათ უცხოელების, ხო და ამდენჯერაც ბურთს მიიღებდნენ. დეჯერ ისე ანუ კარგად გარბოდნენ და ჩქარაგარა, ისე ტემპს წევდნენ ეგრევე რა. ყოველი მაგათი ბურთს მიიღება იყო აწეული ტემპი და კაი საცელო. აი ძალიან კარგია, წეს უბრალოდ აი რასაც ვაწყობ ერთი ისე რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაყავს და ცოტა აი კონტაქტში უჭით რა, კონტაქტის მოკლე რაღაცა. რა არის აი მიუხედავად იმისა, რომ 4 თამაში იყო, აქედან მინიმუმ 2-3-იც კი რთულად და არ თამაშობდნენ თლად კარგად, რთულად მიდიოდა, მაგრამ ყველა მოიგეს. მიხვდი, ანუ აი ეს გამარჯვება, ეს მენტალიტეტი აქვთ, რომ აი ვიციან როგორ მოხერხებას პოულობენ გამარჯვების გზას და ხა ეგ გუნდისთვის არის უმნიშვნელოვანესი რა. და თან მე აი ხაზა პატარა დეტალებში ნემსაძეს უკვე აქვს აი აუტში ეტყობა, რომ აი უკეთ წევენ ჰაერში რაღაცა, რაც თავის სპეციფიკა, ანუ ძალიან კარგად ასწავს აი როგორ ხდებიან აუტი კარგად აქვს დამუშავებული და აი ეგეთ დეტალებზეც უკვე ეტყობა ნემსოს ხელი და ეს რაღაცა ძალიან კარგი შეკრული. აი კაი გულია, ანუ თან კარგად დაიწყეს ახლა 4-4 მოგება. ხო, მაგრამ უბრალოდ აი ცოტა ნუ ხაერთან აი ის ვიტყოდი რომ ცოტა ისე ვერ ითამაშეს. მე მგონა ბოლოდი რომ საერთოდ ბოლოსით მოიგებდნენ. ხო და გაუჭირდათ მოგებას კი გაუჭირდათ. კი გაუჭირდათ. მაგრამ რა არის ცე რატო არის აი სუ ახალ მოთამაშეებს ახლა მეტრეველი რო დაემტრო რომელიც აი ეს ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშეა, შემოვიდა მახარაიშვილი და ძალიან კარგი თამაშია და რამდენიმე მშვენიერი ეპიზოდი ქონდა და ნუ თითქოს არელევანტ ეს ახალგაზრდა კარგი მოთამაშეები და ხა მაგას უნდა შეაქო გუნდი რა. ყოველთვის მეორებ მიუხედავად ამას პატარ-პატარა გასაჭერებისა პოულობა გამარჯვების გზად. ამ თამაში მე რას ყველაზე მაგრად დამწყვიდა გული იყო სვანიძემ რა. ისედ ცუთ ფორმაშია რო უყურებდი. აი თან ანუ ერთ დროს რო რომელი წელი ვარ 4-5 წელს 2018. ხო და ნუ აი მართლა რო დაფრინავდა და რო გეგონა რო რადრადრა იზდებოდა, რანდრანდრა იმაკეფაში არ ჩამარტყოს იზდებოდა. აქ ჩვენთან და ნუ აი დღეს სადა დედამიწაა სხვაობა რა და ძალიან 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 წყდება მაგაზე გული, იმიტომ რომ ვერც გარბოდა რაღაცა აი ფინტებსაც ვეღარ აკეთებდა რაღაცა აი ბაჯიბუჯობდა ერთ ადგილას რამდენჯერ მისეთ რაღაცა გააკეთა და მე ამდენ ცოტა ფიჯოს რო ჩაუტარდნენ ეს რაღაცა აფეთქდება, მე ვერ ვიგებ ლოგიკას რომ ხა აი აქ რატო უნდა დახარჯო ფინანსები და რატო უნდა დახარჯო ლეგიონერზე რა, ჩემთვის ეგ მართლა გაუგებარი. აი ხო მოკლედ მორჩა ეს თემა დიდი ათი ამ ტურშიც იქნება, ანუ ესე იგი ორი კვირა კიდე გადაბულოთ იქნება და შემდეგ ერთი კ
გვია ისე დასვენება. ხო და ნუ ისეთი შენთვის გასახარი ცხრელი არის, იმიტომ რომ თავში ორი ქუთაისური გუნდი და ქვემოთ არიან ბათუმი და ყოჩები. მაგრამ თან საინტერესო ის არის ყოჩები არის ბოლოში. აა შევის და გიპირში და ისინი ოკე და ბოლოში ვიდან. არა მგონი ახსენე მართლა გითხო ორივე ქვემოთ დარჩეს წლის ბოლოს, მაგრამ საინტერესო ის არის ყოჩებს აქვს სინი. ხო სინი აქვს, სინი მოიგეს. ხო ბათუმა წაართვა არის და ბათუმს წაართვა ყოჩები. ეს სინი მაგარი საინტერესო რაღაცა, იმიტომ რომ ბოლო ადგილოს ასაქსენი და დამსახურებლად მოუგეს ბათუმს და ჩაიბარეს რა და ეხა არის ყოჩები არის მგონი შემდეგი ტური და არის ხოდა 9 ტური ზედმეტი კი და შანსი იქნება დაიბრუნოს ხოდა წესით მაგის გამო საინტერესო თამაში იქნება რა ეხა ეგეთი რაღაცას არც დეებს დიდიათ ვარ საერთოდ არის ის ამისგან ცოტა ინტრიგა შექმენი რა რომ აი წაართვა ბოლო ადგილზეა მარასინი აქ რაღაცა პატარა ხო არის მარკეტინგული ის არის რა გათვლა ხიკი რა და ნუ არის ექნება შანსი დაიბრუნოს ანუ შანსი არ არის მე თუ არ თქვია შე თუ არ თქვია ნიკომ თუ არ გაგვახსენა ხოაზე ხარ რა აი კაც შვილი ვერ გაიგებს მაგრამ რაგბის კავშირის Facebook გვერდი არის აი აუ შეიძლება ქტარი არ ქვია რა აი ბომბა აი 28 სექტემბერს მერე დადეს სამი პოსტი მგონი აი საერთოდ გაჩერებ ფუნქციონება შეწყვეტილი აქვს ანუ ჯორჯია რაგბი რო არის არ არსებობს რა ჩატოეთ ანუ რაღაცა ალბათ იმას დადები რა იტალიაში თამაში რაღაცას დადები ალბათ ეხა მომპელიე ხო დაიდო რაღაც ერთი პოსტი თუ ჩოლებო ნუ არ ვიცი აზიც აღარა აქვს რა ვიცი სოფლიოსი დაკარგეთ ზელანდია 900 ხლები ბოლო ეს ხო არ არის რა ქვია ძალიან ციან ეხა ზელანდია 900 შევა იმ ისიც არის ციან ის ხდებია ო არის ეგ მან ძალიან სავალო მდგომარეობაა რა ეს რაღაც ბოლო პერიოდია და იმედია გამოსწორდება რა გამოსწორდება ბიჭო სოფლიოსი დაკარგეს გვერდი ყველაზე მეტად რო უნდა მოხდო და რაღაცა რომ სოფლიოსი დაიკარგა გვერდი და ზელი სოფლიოზე გავიდა იყო ჩუბა თუ ახერ დეტალებს ხო შეიძლება გასვასო შეიძლება 300000-იანი გვერდი და სოფლიოსი ის უნდა დააყენო რა და რაჯე მოიყვანო და ხო რა როგორ შეიძლება დაკარგო სოფლიოსი ეგეთი 300 ასეთი აქტიური და ჩართული გვერდი ხო ნუ კაი მოდი ლეგენდარებზე გადავიდეთ ჩვენც მნიშვნელოვანი თამაში ყო აქ ლიონი ლაროშელი სადაც ლაროშელმა გამოიმარჯვა საბოლოო ჯამში და რატო იყო მნიშვნელოვანი რაკეთ თამაშობდა თავიდანვე შვანგერაძე და ნინიაშვილი იქით იდგა სტადროშელში იყო უკვე სუთიძე და ქუნთელია და სკამზელიანს ყო და აფციაური და ნუ სუთიძეს დებიუტი იყო საერთოდ რა და მიულოცავთ ამ დებიუტს საერთო ჯამში ყოველას ნორმალური თამაში მაინც ჰქონდა მაგრამ ნუ გამორჩეულები იყვნენ შვანგერაძე და ნინიაშვილი მათ მართლა კარგი თამაში ჰქონდათ და ხა სუთიძე დებიუტისთვის რაც მთავარი იყო აუტებში იყო საკმაოდ კარგი და რამდენჯერმე ბურთის წაღებას მოითხოვა და ხა ნუ ფიზიკურად და სიჩქარეებში ცოტა გაუჭირდა აშკარად იმ დროს შეცდომები დაუშვა ქუნთელია ისო ფლეგმა იყო ქუნთელია ხო რა ცოტა არ ჩანს რა აი როგორ არის იცი რომ გას შერკინებაში ეგ ფაქტია რაღაც რაკებში და იმებში ეს მუშაობს იმიტომ რომ წონა აქ და ამას იყენებს იცის როგორ გამოიყენოს რაღაცა შერკინ მოლებში რაკებში უბრალოდ არის ცოტა პასიური ან მისი ანის მქონე ადამიანი უფრო უნდა მეც ითხოვდე და იღებდე შენ თავზე იმიტომ რომ არა ხარ რა მარტივი გასჩერებელი ჩოლებრო დრო დაატაკო გადათელავ რა და აი ცოტა ეს აგრესიულობა აკლია მიხდე აი უნი ანტონიოს თამაშს ვადარებ ხოლმე მის თამაშს ზუსტად იმიტომ რომ ხა მე მიყვარს ისეთი მოთამაშეები რომ მოძრაობენ ბევრ თამაშებში ყველგან ითხოვენ და ეს ხა იმ ხელა მასაა რომ ეგეთი თამაში რთულია მაგრამ რო უყურებ უნი ანტონიოს რა დადის მოედნანზე საკმაოდ ხში რა და დაბაჯბაჯებს ვერ დარბის მაგრამ იღებს ხუთ ჯერ ბურს შეიძლება მთელი თამაში მაგრამ ამ ხუთ ბურს ისე იღებს რომ გადაგლიჯავს რა შვანგერაძეს დაეტაკა ერთი აი დააგდო შვანგერაძე ადგა და მე მაგრა შეფოჭა პარა ნუ ეხა ამ ხელა კაცი რომ მოდის და გეტაკება ხო თული გასაჩერებელია რა მე კი შეიძლება ხა ფეხებში შეგბოჭონა რაღაცა მაგრამ არის მომენტები როდესაც უეჭველი მაგრა უნდა წაიღო ამაში აქ მოსამატებელი თუ ხა 20 კილომეს რო ვერ იბენს თამაში და 80 ბოჭოს რო არ გააკეთებს ხო ეგ ისე უბრალოდ ის თავისი ანი აქვს ცოტა მეტად გამოსაყენებელი სუთიძეზე აი დებიუტი ქონდა რა ანუ თავარი მართალ რაც არის რომ აუტები კარგად დააგდო დამაჯერებლად და ის მომეწონა რომ რამდენჯერმე ბურთი მოითხოვა წაიღო ერთხელ რაკე და მოიპარა მაგრამ რაღაც ასპექტები იყო სადაც გაუჭირდა ერთხელ 9 ნომერმა შეუტეხა და ლელო დადო აქედან ლიონმა ერთხელ აი რო გააკეთა კონტაქტი დააგდეს მარტივად ამ ცოტა ჯანში და იმაში გაუჭირდა მაგრამ ხა 21 წლის ბიჭია და დებიუტი ხა ქონდა და ნახოთ ჯერ იმედია კიდე ხა ექნება შანსი თამაში და მომატოს და მომატოს აფციური საკმაოდ ნორმალური იყო შერკინებაში იდგა ამან რა არის ახსენჩნე ეს ხუთივე არიან ერთი თაობის და 2023 ამიანებიან ერთი თაობა არის ვართალია ხო და ნუ მე ხა ძალიან კაი სანახავია რა ორ კარგუნჩი ერთ-ერთი მაკენა ევროპის ჩემპიონია ორგზის ერთი ჩელენჯთან გამარჯვებული და ხუთი კაი ქართველი და ნუ ნინიაშვილზე და შვანგერაძეზე შვანგერაძე მაგრად ჩაჯდა ხო შვანგერაძე ჩაჯდა კი არა უკვე აი თევზი წყალში ეგრეგზნობს თავს ანუ უკვე გაუშინაურდა აქაურობას მეხთი და რაღაცა აქვს თავის სტილი აქვს თამაში ხა დომინანტურ ბოჭებს ნაკლებად აკეთებს მაგრამ აი მომსხვიპი ბოჭები აქვს რო აგდებს ეგრევე ფეხებს უკრავს ყოველ თამაში რამდენი თამაში შეუყურებთ ხო ყოველ თამაში
თამაშზე ბოჭები აქვს ყველაზე მეტი. ანუ ძალიან მუშაბიჭია რა. და ბურთის წაღებასაც დაიწყო აშკარად უკვე ნელ-ნელა და ეგ უნდა დაიჭერეთ, ეგ უნდა დაიწყოს უფრო მეტად და მეტად, რომ აჩვენოსო ბურთით შეულია რა უკეთ. ხო, მე ცოტა კიდე იმე რაკში ბურთს ამოღლეთვა მინდა ნახე ერთი ორჯერა, რაც ჯერ ვერ ნახე. და იმედია მაგასაც დააგროვს. და ნინიაშვილი აი რამდენჯერაც ბურთი მიიღო, იმდენჯერ საფათო შეტევა წამოიღო. იმდენჯერ გაამწვავა სიტუაცია და ჰაერში იყო ძალიან დამაჯერებელი რა. და ნუ ხე გლავროშელის წინააღმდეგ კიდე ეს არის რა ცალკე დასაფასებელი. კიდე იყო რამე თამაში. პროდეორი ისვენდა, ჟორა ისვენებდა. ჟორა ისვენებდა, ხო. ჟორა ისვენებდა, მაგრამ ეხა ბრუნდება მგონი პროდეორის და გაახარდა. ხო, სხვა ესეთი არაფერი მე არ მეყურები, ანუ ეს ლიონ ლავროშელს უყურე და დიდას უყურე მხოლოდ და ნუ ლიონი кай თამაში გამოვიდა თავიდან იყვნენ და მე შემოაგდო ეს უნი ანტონიოები და სკელტონები და ცხოველები და ნუ გადაჯეჯგვეს მთელი ლიონი და ეგრე მოუგეს. დიდი ატიკი შევაფასეთ, სხვა ესეთი სამწუხაროდ არ მინახავს. აა, ლიგაზე გინდოდა საუბარი. ხო, ლიგას შევეხოთ ბოლოს, გაიმართა პენის პარტერსის და ბელგიის შტორმის ფინალი სიდნეიში, ხო და მამუკადა კიდე ვინ უყურებს ლიგას ბექა. ნიკოს უყურებს, მე უყურებ. ხუთი კაცი ბაქარის უყურებს, დემე. ყველა ხუთი ჩამოგთვალეთ, გეყოთ ვიდეო. ანუ მოკლედ საქართველოს ლიგას ვის უყურებს, ყველას ვიცნობ. ყველას ვიცნობ. მე ყველას ვიცნობ, რა. ის უყურებს კიდე აიას პრეზიდენტი უყურებს, ლენინს. მათ გასახარად მე ორ წელს გაძლევა. საქართველოს მართლა ლიგას ვის უყურებს, მართლა ყველას ვიცნობ პირადად, რა. ხო, მაგარი თამაში ძალიან, ნუ გირჩევთ რა, უყუროთ, ძალიან საინტერესო სპორტია რა. როგორ გითხრათ, იცი რა ვიცი, 4-5 წუთიდან სიტყვაზე რომ რაგში ითვლება, რომ რა ვიცი, ახლა 25 წუთზე რომ ავიდეს და 38 წუთზე ძალიან მაგარი შედეგია სუფთას თამაშიო დრო. აქ სუფთას თამაშიო დრო არის 75 წუთი. ყველაზე ხარაც. ანუ სულ თამაშია რა, სუჯახი, ჯახი, ჯახი, ჯახი და ეს ძლების ხმა, რა თქმა უნდა, აი რაღაც კომპონენტებში ტექნიკურად ძალიან ძლიერები არიან რა. იმიტომ რომაც განსაკუთრებით იმაში ახლა აი კუთხეში დადება, გადაფრენ, ანუ ის რაც კრიტიკულად მიშოვდნია, ის დარები ძალიან გავითარებული აქვს. ზედიზედ მეოთხე ჯერ მოიგო პარტერსმა და ეს არის თანამედროვე ეპოქაში ყველაზე დიდი მიღწევა რა. ხო, ნუ ზოგადად სპორტში ძალიან შეეთი კრუსედერს გარდა მე არ მახსენდება ვინმე, ვინც ზედიზედ დოსში რა. ხო, თანამედროვე ზოგადად. ხო, იმას თუ აიღებ NBA-ს ძველს ან რაღაცა არის, მაგრამ ნუ ძალიან ძველი სპორტი. ახაც არის მე მგონი ისა რა ქვია, ილავარას თუ რაღაცა 60 წლებში თუ რაღაც 50 წლებში 11 ჯერ თუ არ შემოგებული, მაგრამ დღეს რთულია ყველა თქო ეგეთი რაღაცები უფრო ასე რომ უყურეთ ვაი მაგალითად მაგარი ჩეჩქვა და კლასის მაგარია, ეს კლირი როა ძალიან მაგარია. 7 ნომერი იგივე 10 ნომერია რა რაგბის და წირვეთ წაუძღვა პარაბატაში ეს. მაგრამ ხოთაშოს აიყო ის იგი საკამათობეთი იყო. არ ჩაუთვალეს ლელო სტორ დედა და გაუჭედეს და ნუ ის გოშასო იდება, მაგრამ რა ვიცი საჯვა მოკეთ უეჭველი როარ იყო, არ ჩაუთვალა და მაგას მოყვა თქო დიდი ხო შეხვიდე ენერელის გვერდზე. ეგ ცოტა უფრო ენერელი არის, უფრო რაღაცა ფეგურთივით ფადობაა რა. და ესე როგორი რა მეცი მაგარი ესე ხახი მე გაგიებულა, აი აგინებდეთ და ბანკერმა დაგუფაოდა რა ყופה გვიტირავდა. მანდ კიდე ხო ის არის რა ქვია, მანდ არის ორიჯინი რა, ანუ ესე იგი ქუინზლენდი და საუსუოს ეთამაშება ერთმა ეს ამ რეგიონის ისი და მანდ არის კიდე ანუ ერთმეთი არ უყვართ ამას რა ქუინზლენდის იმას და იქო საერთოდ ანუ და სპეციფიკური გულშემატკივრები ხო და საინტერესოა მოკეთ ვისიაუნდეთ, აი ეგ არის დაღდი პროფესიული ქო ვეცდები უყურო. ხო, მე რამდენჯერა ჩაუჯექი, აი ვერ გავდივარ თამაშის ბოლომდე რა, მაგრამ აი სუპერ პროფესიული რა, ანუ ეგა როგორ გითხრა იცი, ხა რაგში ეგეთი პროფესიული გარა. ეს ფოტოშოპს ტელევიზორში არ მიყვარს ყურება რა, ვერ უყურებ ჩემცაც, იმდენად საინტერესოა, რაღაცები მაკლია უბრალოდ რა, მაგრამ ძალიან დიდი სიამოვნებით წავედოდი ავსტრალიაში მაგათ თამაშზე, სოცხლად რა, უყურეთ რა, იმიტომ რომ აი გარემო არის. ავსტრალიაში იმესთვის წახვიდე რა ქვია, ავსტრალიურ ფეხბურთზეც უნდა წახვიდე. ხო, ანუ შეიძლება ქვეყნები სოფლოს მაგდროს ენერელი არ არის და ავსტრალიურ ფეხბურთზე არ არის, ა ბულგარში რა პერიოდში იქნება, ხა ენერელი თავდება ოქტომბერში. თუ შეიძლება დავამთხოთ. ა ماشي ფინალზე რა გითხრა, ალბათ ვერ მოხდები. ფინალ ფინალზე მოხდეთ ან იმაზე მეოთხე ფინალზე. ეხა არის რა ოქტომბერი, დაახლოებით ამ პერიოდში იქნება ის ეს. ვითამაშობდა იცი ლიგას? მარგო რობი. ماشي, ماشي кай სპორტი ყოფილი. ეგ დროშე მეცვალა წარმოადგენა. კაი, მოდი, შემდეგი დიდი ათის ტურის თამაში გურჩიე. ხო, არესი ხოჩები ალბათ, მაინც სინ ახან არის. დაიბრუნებს არესი სინს ვითომ. ხო, სინის ვის არძოლა და ჩავთვალოთო. ამ თამაშს მივაკუთვნოთ საინტერესო სტატუსი. მე ევროპიდან რა თქმა უნდა ვახსენებ ლიონს და ფრანსეს და მე კაი ხან ლიონს აღარ ვახსენებ ხოლმე, იმიტომ რომ მივდივართ იქ და თამაშზე ვიქნები, შეიძლება. აი, მაგ გადაობა ისწება, რომ ყველა სატარიგოს ყავზე დასვა და თქვენ. აი, როგორ ნერვიულობა გაზეთი. ძალიან ფეხზე მივდივარ, იმიტომ რომ საღენაზე გატრამულია. აბრამიშვილი გატრამულია, მელიქიძე ტრამვა.
შვანგერაძე და ნინიაშვილი კარგად არიან, ახლა ბოლო თამაში ითამაშეს. ნუ აფცია 2 არის კიდე, პეტრიაშვილი არ მგონია თამაში, ხო? ლიონი 3-0, ლიონი 3-0 თუ ათამაშები და ხა შვანგერაძე თამაშები გადააბადა, იმედია ხა არ დაასვენე, მე თორე გავგიჟდები რა. ნუ იმედია რომ დაიდება შემადგენლობა, იქნებიან ქართველები, თორე ხა ქართველი მოროდიორების ჯგუფი თუ გადაწოვს, ნიოს არ გაგიკურთეთ, იმიტომ რომ რა კაცი ჩავდივარ და ქართველები თუ არ ათამაშეს ძალიან მეწყინება რა. კაი. ხოდა პროდეორიც ბრუნდება და ჟორას პროდეორის თამას გამოაგზავნინებ და ნიკო ჩააკერებს. დღეს ეს იყო, მადლობა კარგად გზანდობა.